Ფეხბურთში ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი კახა ცხადაძე სპორტის მინისტრს დარიელ ხეჭიკაშვილს უპირისპირდება. ცხადაძემ ხეჭიკაშვილი ფეხბურთის ფედერაციის საქმიანობაში ჩარევის მცდელობაში დაადანაშაულა. ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი. ფეხბურთის ფედერაცია კი თემაზე კომენტარს დღეს არ აკეთებს და საკითხზე საუბარს რამდენიმე დღეში გეგმავს, როცა ლევან კობიაშვილი საქართველოში დაბრუნდება. რა ხდება ფეხბურთის ეროვნულ ნაკრებში? ნახეთ რეზე ხოცეშვილის რეპორტაჟში. ფეხბურთში ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი კახა ცხადაძე სპორტის მინისტრს ქართული ფეხბურთის გახლეჩვის მცდელობაში ადანაშაულებს. ცხადაძე ამბობს, რომ მასსა და ტარიელ ხეჭიკაშვილს შორის დაპირისპირება ერთ-ერთ შეხვედრაზე დაიწყო, სადაც განაცხადა, რომ სახელმწიფო ნაკრების მწვრთნელის ხელფას არ გადაიხდიდა. პირდაპირ უთხარი მინისტრო, მისი პირდაპირი მოვალეობა, რომ იმის უნდა დაეხმაროს ფეხბურთის ფედერაციას, მან პირდაპირ განაცხადა, რომ ის არანაირად არ დაეხმარებოდა ხელფასთან დაკავშირებით. პირადად წინააღმდეგია, რომ მან ხელფასი გადაიხადოს ჩემ. აი აქედან წამოვიდა ყველაფერი, მითვლით არასწორი და აი ესეთი ცუდი სიტუაციის, რა თქმა უნდა, პასუხისმგებელია მინისტრი, რომელმაც კიდევ ერთხელ ვიძახი გააზრდა თავისი აზრები. კახი ცხადაძის კიდევ ერთი განცხადებით ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტთან დიდი ხნის მეგობრობა აკავშირებს და სწორედ ამ მეგობრობის განხლეჩვას ურთ გარკვეულ თანამდებობის პირებს. მეთი კობი, მე შენ არასდროს არ დაგაზარალებ. იმიტომ რომ ის არის ფეხბურთელი, მე მას ძალიან დიდ პატივს ვაძლევ, იმიტომ რომ მეც ფეხბურთელი ვარ. და ეს საფეხბურთო სამყაროს გახლეჩვა, რაც ვიღაცას ძალიან სურს, რომელიც არასაფეხბურთო ადამიანი შეიძლება დღეს თანამდებობის პირია, მაგრამ ხვალე ის არ იქნება, მაგრამ მე ისევ ფეხბურთში ვიქნები. ყველაფერი კი იმით დაიწყო, რომ ფეხბურთის ფედერაციამ მწვრთნელს ხელფასის 25%-ით შემცირება შესთავაზა. მსოფლიო ჩემპიონატზე გასვლის შემთხვევაში კი ბონუს დაპირდა. ქართული ფეხბურთის მმართველ ორგანოში ცხადაძესა და კობიაშვილს შორის მოლაპარაკებები რამდენიმე დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. ფედერაციას დღეს ამ თემაზე განმარტება არ გაუკეთებია, თავად ცხადაძე კი ამბობს, რომ ხელფასის შემცირებაზე თანახმაა. კიდევ ერთხელ, ჩემი შესაძლებლობიდან გამომდინარე, გავაკეთე და უთხარი, რომ კიდევ 25%-ს ამ სისტემას ავყვები და თუ ეს და დარწმუნებული ვარ, მე ჩემ სიტყვებში ყოველთვის ვიყავი დარწმუნებული და ჯერა ჩემი ფეხბურთელების და ჯერა ჩემი კვალიფიკაციის, რომ ჩვენ მქონდა მინიმუმის საშუალება, რომ მესამე ადგილი ავიღოთ და თუ მე მესამეზე გავდივით, ეს 25%-ი დაბრუნება. დღის ბოლოს ცხადაძის ბრალდებებს სპეციალური პრესკონფერენციით გამოეხმაურა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი. ხეჭიკაშვილი განმარტავს, რომ მწვრთნელის ხელფასი თვეში დაახლოებით 100,000 ლარს შეადგენს. ფედერაცია მოგმართა, რომ თავი მწვრთნელი დაფინანსებული იყო თვეში 120,000, დაახლოებით 110,000-ზე მეტი 120,000 ლარის ოდენობით. ბუნებრივია, ჩემთვის ეს მიუღებელი იყო იმ გამოდინარე შედეგებიდან, ამიტომ ფედერაციას მაშინ ხელმძღვანელობას მიმართეთ. ჩვენი წინადადება იყო, რომ მათ გამოეძებნა ეს თანხები და ისევე შეუძლია დღევანდელ ფედერაციას თუ მიაჩნია, რომ ეს ჩვენ უნდა მუშაობდეს, მისი გადასაწყვეტია მოიძიოს თანხების. ნაკრების მწვრთნელისა და სპორტის მინისტრის დაპირისპირებას სპორტული ჟურნალისტებიც გამოეხმაურნენ. გამიჭირდება იმის თქმა, რომ ეხლა ლევან კობიაშვილმა ესე რაღაც სპონტანურად მიიღო გადაწყვეტილება და ესე ცხადაძეს თვალი დაადგა, მე რაღაც რატომღაც ესეთი შეთქმულების ამჯერა. თავარი არის, რომ სპორტის სამინისტრო ჩამოშორდეს ამ პროცესებს და გადაწყვეტილება მიიღონ ფეხბურთის ფედერაციამ და კახა ცხადაძემ ერთობლივად. სპორტის სამინისტროსა და ნაკრების მწვრთნელების დაპირისპირება ახალი არ არის. ყოფილი მინისტრი ლევან ყიფიანი და ნაკრების ყოფილი მწვრთნელი თემურ ქეცბაია ხელფასზე ერთმანეთს არაერთხელ დაუპირისპირდნენ. ქეცბაიას ხელფასი წელიწადში 2 მილიონ ლარზე მეტი იყო. ცხადაძის წლიური ანაზღაურება კი 1,200,000-ია.